თავი მეცხრე. მერვე დღეს მოუხმო მოსე აარონს, მის ძეებსა და ისრაელის უხუცესებს. უთხრა აარონს: მოიყვანე შენთვის მოძერი ცოდვის მსხვერპლად და ვერძი სრულად დასაწველად, ორივე უნაკლო და შესწირე უფლის წინაშე. და ასე უთხარი ისრაელის შვილებს: მოიყვანეთ თიკანი ცოდვის მსხვერპლად, ერთწლიანი მოზვერი და კრავი, ორივე უნაკლო, სრულად დასაწველად. მოზვერი და ვერძი სამშვიდობო შესაწირად, რათა უფლის წინაში აღასრულოთ მსხვერპლ შეწირვა და პურეულის წვენი ზეთში აზელილი, რადგან დღეს გამოგეცხადებათ უფალი. მოიყვანეს საკრებულო კარვის წინ, რაც ბრძანა მოსემ. მიახლა მთელი თემი და დადგა უფლის წინაშე. თქვა მოსემ: აი რისი გაკეთება გიბრძანათ უფალმა, რომ გამოგეცხადოთ უფლის დიდება. უთხრა მოსემ აარონს: მიუახლოვდი სამსხვერპლოს და შესწირე შენი ცოდვის მსხვერპლი და შენი სრულად დასაწველი და გამოისყიდე შენი თავი და შენი ხალხი და მიიტანე ხალხის შესაწირი და გამოისყიდე ისინი, როგორც ბრძანა უფალმა. მიუახლოვდა აარონის სამსხვერპლოს და დაკლა მოზვერი თავისი ცოდვის გამოსასყიდად და მიუტანეს აარონის ძეებმა სისხლი მამას. თითია მოაწო მან სისხლში და მოასხურა სამსხვერპლოს რქებზე, ხოლო დანარჩენი სისხლი სამსხვერპლოს საძირკველთან დაღვარა. ცოდვისთვის შესაწირის ქონი, თირკმელები და ღვიძლის აპკი სამსხვერპლოზე დააკმია, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს, ხოლო ხორცი და ტყავი ბანაკის გარეთ დაწვა ცეცხლში. დაკლა სრულად დასაწველი და მიართვეს აარონის ძეებმა სისხლი და მოაპკურა იგი სამსხვერპლოს ირგვლივ. ნაჭრებად მიუტანეს სრულად დასაწველი თავთან ერთად და დააკმია სამსხვერპლოზე. გარეცხა შიგნეული, წვივები და დააკმია სრულად დასაწველთან ერთად სამსხვერპლოზე. მიიტანა ხალხის შესაწირი, აიყვანა თხა ხალხის ცოდვის მსხვერპლად, დაკლა და შესწირა ცოდვის მსხვერპლის მსგავსად. მიიტანა სრულად დასაწველი და აღასრულა რჯულის სამებრ. დილის სრულად დასაწველის გარდა პურეულის წვენი მიიტანა, აივსო ხელი და დააკმია სამსხვერპლოზე. დაკლა მოზვერი და ვერძი სამშვიდობო შესაწირად ხალხისთვის და მიართვეს ააარონის ძეებმა სისხლი და მოაპკურა იგი სამსხვერპლოს ირგვლივ. მიუტანეს მოზვრისა და ვერძის ქონი, დუმა და შიგნეულის ქონი, თირკმელები და ღვიძლის საპკი. დაადეს ქონი მკერდზე და დააკმია მან ქონი სამსხვერპლოზე. შერხევით შეარხია ააარონმა უფლის წინაშე მკერდი და მარჯვენა ბეჭი, როგორც უბრძანა მოსემ, და აღაპყრო ააარონმა ხელები ხალხისკენ, აკურთხა ისინი და ჩამოვიდა ძირს ცოდვისთვის შესაწირის, სრულად დასაწველისა და სამშვიდობო შესაწირის შეწირვის შემდეგ. შევიდნენ მოსე და ააარონი საკრებულო კარავში, გამოვიდნენ და აკურთხეს ხალხი და გამოეცხადა უფლის დიდება მთელ ხალხს. გამოვიდა ცეცხლი უფლისაგან და დაწვა სამსხვერპლოზე სრულად დასაწველი და ქონი. იხილა მთელმა ხალხმა, ყიჟინა დასცა და პირქვე დაემხო.